ხუთი დღის ასაკში და თან კომპიუტერთან ბავშვის დასმა. Ეს უკვე არის სმენის დაქვეითების, მხედველობის, ტვინის ქერქის აღწმების პრობლემა და პირდაპირ კავშირშია მოზარდებში აგრესიისა და ძალადობის გამოვლენის პრობლემასთან. თავად ბილ გეიტსიც კი თავის შვილს კვირაში ორჯერ ის თითო საათით მეტი არ ფლობს კომპიუტერთან. ჩვენ რა დაგვიშავა ამ ჩვენმა ბავშვებმა, უბრალოდ ხელისუფლებას რა დაუშავა? Minda mogițoată, calez, pirolici, hahma, catastrofiul vitareba, ihu peba eris momavali, gana treba și tu narici, șuit, zris gana oloba și i se da acție și la pariu. Te ormos da acție, nu mai sunt acolo la prisapcă, sunt la cavela, da, ghespelze, tu ce în guida, momavali zgada ce ne da, amisi, precedent, Izraelis, comisia și șeic, narici, Izraelis, განათლების გადარჩენის კომისია, ზუსტად ამ პრინციპით. Მე მგონი არ არის არეპარება ეჭვი ებრაელიერის განათლებაში, ცოდნაში და კულტურაში მთელი ნობელიანტები იქედან მოდიან. ეროვნული ფასეულობა და კულტურული მემკვიდრეობა არის ჩვენი განათლების სისტემა. იგივე დაწყებული მეოთხე საუკუნეში ჩვენ წელთაღრიცხვით კოლხეთის აკადემიით, გელათის, იღალთოს და ასე შემდეგ ამას აღარ ლაპარაკობ, რომ ქართველი ერი იყო ნიჭიერი, განათლებული და ცოდნით ირჩენდა თავს. Ეს არის კატასტროფა და ეს უნდა დღესვე დავიწყოთ ამაზე განგაში. სხვა გზა ჩვენ არ აქვს. მადლობა.